მოგესალმებით ხალხო, გამარჯობათ. ვიდა გითხრათ, რესპუბლიკელების ლიდერი გახლავთ, ჩვენისტომარი დიდი მადლობა ბატონო დავით, ჩვენთან მობრძანებისათვის. აი პრინციპში ნებისმიერი ესე ვთქვათ კოლიზიები, რაც გიხდებოდა პოლიტიკურ რეალსა და ხელისუფლებას შორის, ყოველღამე ჩვენთან მწანდებოდით და ესე ვთქვათ გამოცდილებით ანალიზს უტარებდით ჩვენს მაყურებლებს, რა ხდება და როგორ ხდება და კუცფელად გეტყვით. აი დღეს მიკვირდა, როდესაც ჩვენმა მაღალმა დააფიქსირა, რომ აი იჯანა ოსტუპკიშვილანია ოპოზიციისა, რაღაც ლაბაზი და რაღაც კარგად შეფუთული ტყუილი თქვა და ეგეთმა გაიხსენოთ ის პერიოდი. მეც ახლა აი ბატონი ყობა იყო აქ დავითაშვილიდან, არ ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ პოლიტიკურ ვიანს მოეთხოვოს, რომ გავზარდოთ პარლამენტართა რაოდენობა და მოდით დავასაბუთოთ ოფიციალური პირიბზანდები და ძალიან ხშირად თქვენსoret პოლიტიკური რვიანის სახელით პრესკონფერენციებს მართავდი და გვითხარით რა ხდებოდა. უკვე ისტორიაა ეს ყველაფერი, ბაბა. ასე თქვა დღეს მაღალმა. მოგესალმებით ბატონო დავით. დიახ. პირველ რიგში რაც ბატონმა სააკაშვილმა ბრძანა, მოდი იმას მეუბრუნდეთ. მან თქვა რომ მეო არ ვეთანხმებიო პარლამენტის ერთა რაოდენობის გაზდას, მაგრამ რა ქნა ოპოზიციამ თხოვა ეს ასეო. ეს თქვა მან პოლონეთის პრეზიდენტთან შეხვედრის დროს და მან იცის რომ პოლონეთში ეს თემა საკმაოდ აქტუალური თემაა და სწორედ პრეზიდენტის მოქმედი პრეზიდენტის პარტია გამოდის ინიციატივით პოლონეთში პარლამენტის წევრთა რაოდენობის შემცირებით. ამიტომ ხელს ააკაშვილს როგორც ჩვევია ხოლმე იმ კონკრეტულ მომენტში რაც სწორად ჩათვალა თქვა ის და გამოვიდა დიდი ტყუილი. ტყუილი იმის შესახებ, რომ თითქოს ვინმე ოპოზიციიდან მას თხოვა პარლამენტის ერთა რაოდენობის გაზრდა. რასაც შორის ამ ტიპის განცხადებების ამოცანა ალბათ ისიცაა, რომ მე თუ სხვას მოგვიწიოს რაღაც კითხებზე პასუხის გაცემა, თითქოს რაღაც თავის მართლება დასვა. ამასობაში ეს ის თემაა, რომელზეც ჩვენი პოზიციები იყო სრულიად კაფიო. რვა პოლიტიკური პარტიის ერთობლივი შეთანხმებული წინადადებები, რომელიც საზოგადოებასაც გამოცანით და ხელისუფლებასაც თავის დროზე, ის ყველაფერი წერილობითაა შექმნილი, გამოქვეყნებული დევს ვებგვერდებზე და ნებისმიერ მსურველს შეუძლია ნახოს, სადმე გვიწერია თუ არა ჩვენი ქრომ, ვითხოვთ პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდას. ხადი ასად არ გვიწერია, იმიტომ რომ არ მოგვითხოვია ეს. პირიქით, რვიანის შეკრებებზე არაერთხელ ყოფილა ამ თემაზე მსჯელობა, იმ კონტექსტში, რომ ხელისუფლება ამას შემოგთავაზებს იმისთვის, რომ ვთქვათ პიარულად ძიმე ვითარებაში ჩაგვაგდოს. ამიტომ ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არათუ არ უნდა შევთავაზოთ იქეთ, არამედ არ უნდა დავთანხმდეთ პარლამენტის წევრთა რაოდენობის ზრდის ხარჯზე რაიმე შიდა კონფიგურაციის შეცვლას პარლამენტში. ეს იყო ჩვენი ინდივიდუალური პოზიცია რესპუბლიკური პარტიის და ეს იყო რვიანის კოლექტიური პოზიცია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. სწორედ ხელისუფლება იყო ის სუბიექტი, რომელმაც ამა წლის მარტის თვეში ჩვენ აქეთ შემოგთავაზა საპასუხო წინადადებები, რამოდენიმე უმნიშვნელო ცვლილება და მათ შორის სწორედ 150-ზე მეტი პარლამენტის წევრის გაჩენა საქართველოს პარლამენტში. ეს იყო ხელისუფლების ინიციატივა, რომელსაც მარტში ჩვენ ყველამ ერთად უთხარით უარი და თქვით რომ არა, ჩვენ ამაზე არ დავთანხმდებით. შემდგომი მოვლენების პერიპეტიები ბევრისთვის ცნობია. რვიდან ორმა პოლიტიკურმა პარტიამ ხელი მოაწერა ხელისუფლების მიერ შემოთავაზებულ პაკეტს და სწორედ 150-დან 190-მდე პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდა იყო ხელისუფლების მხრიდან ჩვენსკენ გამოგზავნილ უსტარში, რომელზეც ჩვენ რესპუბლიკელებმა კიდევ ხუთმა პოლიტიკურმა პარტიამ ხელი არ მოაწერეთ ამ მიზეზის გამოც და ბევრი სხვა მიზეზის გამოც. ხლა არიან პოლიტიკური პარტიები, რომლებმაც ხელი მოაწერეს, ну амгзит вот практикуლად აიღეს პასუხისმგებლობა ამ თემაზეც, მაგრამ თუნდაც მათთან მიმართებაში პრეზიდენტი არ არის მართალი, მიუხედავად იმისა, მე მომეწონა თუ არ მომეწონა ჩემი კოლეგების ის ნაბიჯი, როცა მათ ხელი მოაწერეს შემოთავაზებულ დოკუმენტზე, ახლა არ შეიძლება ესე რა ქვია ყველაფრის გადაბრალება სხვაზე. მე ვამბობ, არც ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის მხრიდან მე არ გამიგია, არ მომისმენია, არ მინახავს მოთხოვნა წინადადება პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდის თაობაზე. ეს იყო ხელისუფლების გადმოგდებული, ასე ვთქვათ, გარკვეული სატყუარა, მე ასე ვიტყოდი. რატომ? იმიტომ რომ 180-ში მეტად ჩატევს სააკაშვილი ყველაფერს და ყველას. პირველ რიგში ჩატევს თავის ნაციონალური მოძრაობის წიაღში არსებულ სხვადასხვა დაჯგუფებებს,
ყველა სურს რომ იქ იყოს წარმოდგენილი და როგორც ჩანს ჩატევს კიდევ ოპოზიციის რამოდენიმე წარმომადგენელს რომ იმისთვის რომ უფრო ვითომ ჭრელი გახადოს პარლამენტი მაგრამ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ პარლამენტის წევრთა რაოდენობაზე ცხადია არ ვლაპარაკობთ რაღაც ისეთ დოგმატურ თემაზე რაოდენობა ცვალებადია შეიძლება ვიმსჯელოთ და მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ ა ცოტა 150 მაგრამ ხო უნდა კონდეს ამას საფუძველი და არგუმენტი ჩვენ უნდა ვხედავდეთ მაგალითად რომ 150 კაცი პარლამენტში ყოველდღიურად იმდენად ძიმე შრომითაა დაკავებული იმდენად ბევრი საკანონმდებლო ინიციატივები აქვს რომ ვხედავთ რომ ვერ აუდის ეს ორგანო 150 კაციანი თავის საქმეს და ამიტომ მოდი მივამატოთ ხალხი არის ეს რეალობა დღეს საქართველოში რა თქმა უნდა არ არის იმ 150 კაციდან რომ გადახედოთ პარლამენტის ცხოვებას რა ქვია სტენოგრამებს და ყველაფერს სულ 7-8 კაცია ხოლმე კანონპროექტების ინიციატორები. აჰა. დანარჩენების ხედან იქ, იმიტომ რომ აციონხელი და აციონხელი ან საერთოდ არ მივიდნენ იქ. ესე იგი, გადატვირთული არ არის ეს ხალხი და დამატებითი სამუშაო ძალა მათ არ ესაჭიროებათ. კარგი, წავედით ახლა მეორე მიმართულებით. არის შევითარება ისეთი, რომ 150 კაცში ვერ ეტევა საქართველოს მოსახლეობა როგორც წარმოდგენილი პარლამენტში. რომ მაგალითად არის რაღაცა უკიდურესი აუცილებლობა, ვთქვათ, ხვალ აფხაზეთთან მივაღწიეთ რაღაცა ტიპის შეთანხმებას და იმისთვის რომ ეს ერთიან სახელმწიფოში აფხაზეთის მოსახლეობა იყოს სათანადო წარმოდგენილი, შეიძლება მე და თქვენ გამოვიდეთ ინიციატივით, რომ აა კი ბატონო, ჩვენ გჭირდება დამატებით 50 ადგილი იმისთვის რომ აფხაზები, ოსები იყვნენ სათანადო წარმოდგენილი პარლამენტში. შეიძლება გვეფიქრა მაშინ რომ გაგვეზარდა. არის ეგ ვითარება? არ არის ეგ ვითარება? მაშინ დგება საკითხი რომ რატომ ზრდით? გამოდის ერთადერთი რაღაცა გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურის გამო. კარგი, თქვა და პოლიტიკური კონიუნქტურის თემასაც გავყევით. დღეს ჩვენ მდგომარეობა გვაქვს ასეთი. პარლამენტში დაახლოებით 80% მანდატებისას ფლობს ერთი პოლიტიკური სუბიექტი, ნაციონალური მოძრაობა. დანარჩენი 20% განაწილებულია სხვადასხვა ოპოზიციურ ჯგუფებზე. ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, ჩვენ ყავს ერთპარტიული პარლამენტი. ესე იგი, ჩვენი პრობლემა პარლამენტის წევრთა რაოდენობაში კი არა, მის კომპოზიციაშია შიგნით. რატომ? იმიტომ რომ მოქმედი საარჩევნო სისტემის წყალობით, უსამართლო სისტემის წყალობით, ერთი პოლიტიკური პარტია, რომელსაც მოსახლეობის 9% პლუს მინუს უჭერს მხარს, ოფიციალური მონაცემებს ვლაპარაკობ. პარლამენტში იღებს 80%-იან უმრავლესობას, უსამართლო საარჩევნო სისტემის გამო. ესე იგი, ჩვენი მოთხოვნა რა უნდა იყოს? ჩვენი მოთხოვნა უნდა იყოს 150 კაციან პარლამენტში მანდატების სამართლიანად განაწილება. და რეალურად გამოგვდის რა? 180 კაციან პარლამენტში მანდატების ისევ უსამართლოდ განაწილება. შესაბამისად, რაოდენობის მომატებით შიდა პოლიტიკური კომპოზიცია პარლამენტის ვერ იცვლება, იმიტომ რომ სისტემა რჩება იგივე უსამართლო, რაც ჰქონდა დღეს. ცვლილება არის სულ უმნიშვნელო. 5-6 მანდატით მეტი შეიძლება მქონდეს ოპოზიციას, თუ ყველაფერი ისევე დარჩა, თუ ხელისუფლებამ ისევე მოახერხა არჩევნების ჩატარება და სისტემა არის, რაც დღეს მოქმედია, მაშინ მთელი ეს აურზაური გამოიწვევს ერთადერთ რამეს, რომ მომატებული 40 მანდატიდან, თქვათ, 10-12 განაწილდება რამოდენიმე ოპოზიციურ პარტიაზე და 28 მანდატი ერგება ისევ ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ჯამში რა გამოდის? ჯამში გამოდის ის, რომ ხელისუფლებას უჭდება მანევრისთვის მეტი სივრცე და ძალთა ბალანსი შიგნით არ იცვლება. ერთ-ერთი არგუმენტი, რომელსაც ხელისუფლება ასახელებს, თუ რატომ იზრდება მანდატები, თითქოს იმიტომ, რომ ამას ითხოვს ეუთო. ეს ისეთივე ტყუილია, მეგობრებო, როგორც ის, რომ ხორცის ფასების გაზრდა, ეს იყო ევროკავშირის მოთხოვნის ბრალი, როგორც ერთ-ერთმა მინისტრმა გამოგვიცხადა, რომელსაც მას შემდეგ ვეღარ ხედავ, არ ვიცი რა ხდება. ესე იგი, რა შეაქვს საქმე? ეუთოც და ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია ითხოვს არა საქართველოს პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდას და სხვა შორის ეს ტყუილიც იქეთაა მიმართული რომ გავიდეს ეს ნიჰილიზმი თუ მიუღებლობა საერთაშორისო ორგანიზაციებისადმი. არა, ეუთოს ამ თემაზე არაფერი არასდროს არ უთქვამს და არც იტყვის, იმიტომ რომ ეს საკითხი არის შიდა პოლიტიკური თემა. სადღაც 500 კაცია პარლამენტში, სადღაც 100, სადღაც 150, ეს არის რაღაცა გარკვეული კონსენსუსის და ტრადიციების შედეგი და არა რამე ისეთი დოგმატური ციფრი. ეუთო ამბობს ძალიან მარტივ რამეს. ის ამბობს, რომ
ჩვენ ვართ ადამიანის უფლებების დამცავი ორგანიზაცია. ამიტომ, როდესაც საქართველოში ვიყურებით, ჩვენ გვინდა ვხედავდეთ, რომ ქუთაისის მაცხოვრებელი და ცაგერის მაცხოვრებელი, საქართველოს მოქალაქეები თანასწორნი არიან, თანაბარი პოლიტიკური წონა აქვს მათ ერთხმას, ანუ ისინი არიან ერთმანეთთან თანასწორნი. დღევანდელი მოქმედი სისტემით ისინი ხედავენ რას? ქუთაისში სადაც არის 120 კათასი ამომრჩეველი, უხეშად რომ ვთქვათ, და იქვე ახლო რომელიმე რაიონში, ხლა ეს რაიონი რომ არ გამებრაზდეს ვინმე, არის 7000 ამომრჩეველი ვთქვათ. 7000 კაციც ერთ პარლამენტარს აგზავნის საქართველოს პარლამენტში, 120000 კაციც ერთ პარლამენტარს აგზავნის პარლამენტში. თვითონ ამ თვითო პარლამენტარს აქვს ერთი ხმა იმ საქართველოს პარლამენტში. როდესაც მნიშვნელოვანი საკითხები მიიღება ხოლმე იმ პარლამენტში, აი იმ 7000 კაციც წარმომადგენელი საწეული ხელი და 120000 კაციც წარმომადგენელი არის, არის თანაბარი. აქ ამითი რა გამოდის? გამოდის ის, რომ ქუთაისში თუ ცხოვრობ, მე 10ჯერ, 15ჯერ, 20ჯერ ნაკლებია ჩემი წონა, პოლიტიკური გავლენა ქვეყნის ცხოვრებაზე. ამიტომ ეს ახლა მარტო საქართველოსში ხომ არ ხდება ეს ამბავი. ეუთონდა თელმა დემოკრატიულმა სამყარომ რომ ნახეს ეს ამბავი და ადგინეს პრინციპი, რომ ოლქებს შორის ამორჩეველთა რაოდენობაში სხვაობა არ უნდა აღემატებოდეს 10-15%. ესეა ეგ ამბავი და ყველგან ასეა. ამიტომ ისინი ამბობენ, არა გაზარდეთ მანდატების რაოდენობა, არამედ ის რაც გაქვთ 75, გაყავით თანაბრად, რომ საქართველოს მოქალაქეებს ქონდეთ თანასწორი დატვირთვა, თანასწორი პოლიტიკური წონა. ეს 10-15 ყავდეს და არა ერთი, როგორც დაუშვათ ოლს. ან ან სხვანაირად გაკეთეს, ანუ გათანაბრდეს ეს ამბავი. ეხლა ჩვენ ხელისუფლება ასეთ მსჯელობისას უცებ იწყებს ისტერიკას. როგორ? თქვენ ამბობთ, რომ მაგალითად ლენტეხს არ ეყოლება თავისი დეპუტატი. და ამითი აპელირებენ რაზე? მომიტევეთ პატრონო ტელემაყურებლობო, თუ ცოტა გატკენთ ამითი, მაგრამ აპელირებენ ხშირად ჩვენს ცოტა არ იყოს ემოციურ და არც თუ გონიურულ დამოკიდებულებაზე ამ საკითხებისადმი. იმიტომ რომ იგივე ლენტეხელებს, გურჯაანელებს, ცაგერელებს ყველას მიმართავენ ასე და უცებ მეც შემხედრია ხალხი, როგორ ჩვენ არ მოყავდეს ჩვენი პარლამენტის წევრი საქართველოს ბაში პარლამენტში. იმის ნაცვლად რომ ეს ხალხი ითხოვდეს რომ მე მინდა თვითმართველობა, მე მინდა ლენტეხში მე თვითონ ავირჩიო გამგებელი, მე მინდა სოფელ მარტყობში მე თვითონ ავირჩიო ჩემი სოფლის წუნებული, მე მინდა რომ ამ ქალაქ გორს კონდეს ქალაქის სტატუსი, კონდეს თავისი საკუთრება და ქონება და ეს არ იყოს გაბნეული გორის რაიონის დიდ მუნიციპალიტეტში. იმის ნაცვლად რომ ხალხი ამას ითხოვდეს, ის რაც მართლა თვითმართველობის თემაა, ის რაც მართლა ლენტეხის, ცაგერის, ლაგოდეხის, სიღნაღის თემებია. ამის ნაცვლად უცებ ზედა პირზე მოდის ეს რაღაცაა პოპულარული თემა რა, პრესტიჟის ამბავი. პოპულისტური, რომ როგორ მე რაიონს არ უნდა მყავდეს ჩემი პარლამენტის წევრი საქართველოს მთავარ ორგანოში. არა და სინამდვილეში მოდის შევხედოთ ვის რა ფუნქცია აკისრია. ვინც არ უნდა აირჩეს, საიდანაც უნდა აირჩეს, ის ადამიანი ჩვენ საქართველოს პარლამენტში ჭირდება საქართველოს საქმეების გამგებლად. ქვეყანას უნდა უპატრონოს და არა თავის რაიონს და სოფელს. თავის რაიონს და სოფელს უნდა უპატრონოს იმ რაიონის და სოფლის გამგეობამ, საკრებულო მწუნებულმა და ასე შემდეგ. აი იქ ყველა სააკაშვილმა უნდა დანიშნოს თვითონ. და აქ პარლამენტში როგორ თქვენ არ უნდა ყავდეთ თქვენ წარმომადგენელი. ესაა პოპულიზმის წვერვალი. მეორე თემა, დიახ, არსებობს ისეთი ვითარებებიც, სადაც კონკრეტულ ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულს მიუხედავად მოსახლეობის რაოდენობისა ყავს ერთი წარმომადგენელი. კლასიკური მაგალითია შეერთებული შტატების სენატი, ხო? კალიფორნია არის 15ჯერ დიდი ვიღაცა ვაიომინგზე, მაგრამ მონტანაზე, მაგრამ იქიდანაც ორი სენატორია და აქედანაც. რატო? იმიტომ რომ იქ არსებობს მეორე პალატა. ორ პალატიანი არის. ქვედა პალატაში, იმ კონგრესში, წარმომადგენელთა პალატაში ოლქები ზუსტად არის თანაბარი და მოსახლეობას სწორად და თანაბრადაა წარმოდგენილი. სენატი ეს არის უკვე ფედერაციული სისტემის ორგანო, სადაც ფედერალური სუბიექტები, დიდი ერთეულები, გერმანიაში მიწები და სხვადასხვა არიან ასე წარმოდგენილი თანაბარი რაოდენობით. ის ამბავი რომ მუნიციპალიტეტს, რაც საქართველოში რაიონები და ქალაქებია, ყველა ადგილ მუნიციპალიტეტს თავისი წევრი ყავდეს პარლამენტში, ამაზე ვინმე სერიოზულად ლაპარაკობდეს, ასეთი რამ არ არსებობს. თუმცა ჩვენ აი ვიანის წინადადებებში ხელისუფლებას ამაზე აღარ ვედავებოდით. უთხარით რომ თქვენს პირობებში
ამ ბალანსის გასწორება არის შეუძლებელი, იმიტომ რომ არც ეს გინდათ, არც ეს გინდათ. ამიტომ კი ბატონო, აირჩიოს 75-ვე რაიონმა და ქალაქმა თავისი თითო მაჟორიტარი. მოვდივართ ამაზე. ოღონდ დანარჩენი 75 პროპორციული როგორ განაწილდეს, აი ამაზე ვილაპარაკოთ. განაწილდეს პროპორციულად მიღებული ხმების და რა ისე როგორც დღეს არის. ასე რომ ამ თელ ამბავში თავარი და ძირითადი არსი არის ის რომ ჩვენ ვითხოვდით და ვაგრძელებთ ამის მოთხოვნას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია პარლამენტის შემადგენლობა და კომპოზიცია. რაოდენობის გაზრდით ჩვენი ამოცანები ვერ მიიღწევა. მეორე, რაოდენობის გაზრდას არ აქვს არანაირი დასაბუთება, არანაირი ლოგიკა, არანაირი საჭიროება, გარდა რამოდენიმე ადამიანის კერძო ინტერესებისა, რომ მე ახლა იქ მეც ორი კაცით მეც შევიყვან, ცოტა რაღაცა მეც მერგება და ასე შემდეგ. ამის გარდა ამას არანაირი სხვა დათვირთვა არ აქვს. და ეს მაგრამ დღეს შეძლეთ აი პოლონეთის პრეზიდენტთან ან სხვა ვინმე ოპოზიციურმა ლიდერმა რომ ეს დაგეფიქსირებინათ რომ საქართველოში ესე არ არის საკვე როგორც მოგესალმებით ეს იყო მიღება და არა შეხვედრა მიღებაზე საფუძვლიან საუბარი შეუძლებელია თუმცა იმის თქმა რომ საქართველოში არის ერთპარტიული მართველობა მრავალპარტიულობა ხელს უშლის სწორედ მართველი ძალა და რომ აი ამ კონკრეტულ საკითხში სააკაშვილმა მოიტყუა რა თქმა უნდა ეს გადავეცით პრეზიდენტს ეს ახლა ისეთი ამბავია რომ მე მართლა მაინტერესებს ხო ამბობს ოპოზიცია მთხოვაო მაინტერესებს რომელიმე ოპოზიციური პარტია ერთი ცალი მაინც რომელიც ადგება და ეტყვის რომ კი ჩვენ თხოვეთ ეს სააკაშვილს რომ გაეკეთებინა ხო რა რატო არ უნდა გითხრან მაშინ ვინ იყო ის ადამიანი ვინც ეს თხოვა გითხრან ვინ აქ არის ხადია თემა 2003 წლის რეფერენდუმის რომელთან დაკავშირებითაც წმინდა სამართლებრივი თვალსაზრისით იქ ბევრი კითხვა მე თავის დროზე 2003-ში ბევრს წერდი ამაზე მაგრამ ვინ დაგიჯერა რომ ამ თემაზე რეფერენდუმის ჩატარება არ შეიძლებოდა პლებისციტი უნდა ჩატარებულიყო მაგრამ ჩატარდა ფაქტია რომ ხალხის მოსაზრება დაფიქსირებულია მიუხედავად იმისა მისი იურიდიული ძალა როგორია და ვინ როგორ აღიქვამს ამას მას აქვს პოლიტიკური დატვირთვა და ხალხს უნდა ვცეთ პატივი როგორც მინიმუმ მე მგონია ის ხალხი ვინც ითხოვს პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდას და ალბათ აქ არგუმენტები და ექნება საშუალება ბრძანონ როგორც მინიმუმ მათ ეს საკითხი ისევ ქართულ ხალხს უნდა კითხონ იმიტომ რომ თავისთავად დატვირთვა წონა აი როლი ხალხის არ იქნეს ასე ხელაღებით დაკნინებული რომ აგერ 6-7 წლის წინ ხალხმა კი ასე თქვა მაგრამ ახლა აღარ გვაინტერესებს ეს გამბავი მოდის ჩვენ სხვა მხარეს წავიდეთ რეფერენდუმი ნატოსთან დაკავშირებითაც ჩატარდა ხო? კი. ხო, რომელიმე ხელისუფალმა უცებ თქვას რომ აღარ მინდა ნატო შევდივარ რამე აღმოსავლეთ აზიის რაღაცა გაერთიანებაში. ეს ხელისუფლება აი რას იტყვის? იტყვის თუ არა იმას რომ მოიცა ხალხს უნდა ვკითხოთ ეს ამბავი. ამიტომ თუ დაუშვით პრეცედენტი და ეს თემა ვაქციეთ ხალხის განსასჯელად და ჩვენ საქართველოს ისტორიაში სულ რამოდენიმე ჯერ მოვიკეცით ასე. 91-ში ვკითხეთ ხალხს დამოუკიდებლობა გინდა თუ არა, ვერ ვკითხეთ პარლამენტში ეს გინდა თუ არა, ვკითხეთ მერე ნატოზე ეს გინდა თუ არა. პატივი უნდა ვცეთ ჩვენს პოლიტიკურ რაღაცა ისტორიას წარსულს და თავარ მოთამაშეს ხალხს. ამიტომ პრეზიდენტ სურჩევია შეეშვა სამ ტყუილებს ოპოზიციამ ხო ამის გაკეთება და თუ თulis რომ ეს გასაკეთებელია ჩატაროს პლებისციტი ამისთვის მას ჭირდება ერთი განცხადების განკარგულების გამოცემა დანიშნა პლებისციტის და განსაჯოს ხალხმა 150 პარლამენტარი გვინდა თუ 190 ი როგორც ჩანს დავით ბატონო მაინც პოლონეთის პრეზიდენტთან რადგან ქონდა ესე თქვა გადაღებული გაწყობა ჩვენს პრეზიდენტს ალბათ აი პოლონელების გულის მოკებისთვის თქვა ესა თორედო ნამდვილად არ ყოფილა მეც გიდასტურებთ რომ ყველა აპროტესტებდით თქვენ ამ უაზრო თქვენ და იმასაც გეაბობდით რომ არავითარი აზრი არ აქვს აი ამ მომატებასაო ფაქტია რომ დღეს დიდი და ლამაზი ტყუილი თქვა და მახარებს რომ პოლიტიკური რუიანის წევრებმა ეს ოფიციალურად ესე თქვა დაუფიქსირეთ ხელისუფლებას რამდენიმე წუთი დაგვჭირდა და არ შემიძლია რა კითხოთ მე ძალიან კარგად მახსოვს თქვენ 2003-ში 4-ში კვალიფიციურ ესე თქვა წვლილს მაუწყებლობის კანონის მიღებაზე და არ შემიძლია არ კითხოთ ხოლმე ა ჩვენ ასე ვთქვა არასამთავროებთან ერთად ეკონომიკის სამინისტროსი საპროტესტო აქციას ვაწყობთ აი ამ ანძის და საერთოდ აი ამ სისტემის ძალიან საეჭო და უცნაურ პირობებში გაყიდვასთან დაკავშირებით. აი მაშინ თქვენ მე პატივს გწევთ თუნდაც იმიტომ რომ მართა უანგაროთ ძალიან ბევრ რამეში გავარკვიეთ და დაგვაკვალიანეთ. აი
იმ დროინდელმა კანონმა მაუწყებლობის შესახებ ავა თუ კარგად იმუშავა ზვაჩო ეს აი მაკანონმა ძალიან ბევრი პრობლემა აგვაცილა თავიდან პირადად ჩვენ კავკასიას უ პრობლემები ჰქონდა ამ ანძის მესვეურებთან და სამინისტროსთან და ამ შემდეგ და ამ შემდეგ და მახსოვს მეთქი რომ იმ კანონის შექმნაში თქვენს ლომისილი მიგიწვით სხვათა შორის აი კანონმა ბევრი რამ დაარეგულირა და მათ შორის ის რომ აი მარეგულირებელი კომისია გასცემს ლიცენზიას ჩვენ 2000 მომდე 18 წლამდე თუ არავსები გვაქვს ლიცენზია და მარეგულირებელი ეს მარეგულირებელი ხო პარლამენტის არჩეული არის აი მარეგულირებელი ჩვენ გვავალდებულებს რომ ანზიდან უნდა აწარმოოთ ფუნიკული ორზე მდებარე თბილისის ანზიდან უნდა აწარმოოთ მაუწყებლობა ლიცენზიაში გიდებს ეს ახლა მოყავთ კერძო სუბიექტი. მე არ ვიცი ეს სუბიექტი რატო მოყავთ მომგებიანი საწარმო ან ეს ორკვირია, აი ორკვირაში როგორ შეიძლება ტენდერის მოწყობა და ჩატარება, ნუ აშკარად კორუფციული რაღაც ვირეშმაკობა დევს ამაში, მაგრამ ჩვენ ლიცენზია გვაქვს ჩვენ სიხშირეზე 18 წლამდე მაუწყებლობის. გვაძლევს ეს გარანტიას, რომ ვიღაცა მომხტური ამობენ ბილაინის მეპატრონები ყიდულობენ. აი დაგვიცავს თუ არა ეს დოკუმენტი ჩვენ. მაუწყებლობის შესახებ კანონით გვაქვს ლიცენზია აღებული ჩვენ ამ სიხშირეზე და ამ ანზაზე. ბატონო, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, რაც ხდება ზოგადად ტელეკომუნიკაციის სფეროში, კონკრეტულად ტელევიზიებში. ბევრი დაფარულია. ბევრი ამბავია, ესე იგი, მაშინ როდესაც ვითხოვთ ამდენი ხანია გამჭვირვალობას და ვინა რუსთავი ორის ფლობელი გვითხარით და ვინა იმედის ფლობელი. ის და პარლამენტის ფლობელი. ამას დაგვიდნენ რომ გვეთყოდნენ ვინ იქნებოდა ფლობელი და ახლა ასეთ პირობებში უცებ ორკვირაში ისე რომ არავინ არ იცის რა იყიდება, აი ხო მეც ვაპირებ ხოლმე გავაგზავნო განაცხადი. მინდა ვიყიდე ეს ამას. ესე საინტერესო. და მითხარით რა იყიდება, რა ქონება რა არის, ან რა მდგომარეობაშია, ან ანგარიშზე რა აქვს, ვალები რა აქვს, ტექნიკური მდგომარეობა რა აქვს, პერსონალი როგორია. მაინტერესებს რატო კარგია ანზა ოთახის პანჯრიდან სახლიდან სულ უყურებდა ბარო ჩემი იყო საწოლას ჭუალებს ხო არო მაინტერესებს იმის დაცვლა თუ ეს გამჭვირვალე იყოს და გარკვეული იყოს და დასაბუთებული იყოს ხდება ეს ამბები ახლა რატო ხდება ეს ამბები ზოგადად და თეორიულად ვამბობ მე პირადად რესპუბლიკური პარტია ჩვენ თვლით რომ ასეთი ტიპის დაწესებულებები უნდა იყოს კერძო თუ არ არის დასაბუთებული ამბავი რომ ეს არის საჭირო სახელმწიფოს ხელში იყოს. ანუ თავისთავად პრივატიზაციასთან არ ამაქვს მეპობლები. არა, არა, არავის არ არის. პრივატიზაციაზე არ არის საუბარი. საუბარი იმაზეა რა პირობებით და როგორ ხდება ამ ყველაფრის გადაცემა ვიღაცისთვის და ვინ არის ვიღაცა. იმიტომ რომ თუ რამეა ბუნებრივი მონოპოლია ამ ქვეყანაზე, სიამდვილეში სიხშირეები კი არ არის ბუნებრივი მონოპოლია. თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა საშუალებას უკვე, არა 5 და 9, არამედ რამდენიც გინდა აფიქსირდეს. მაგრამ ბუნებრივი მონოპოლია თუ არის რამე, უბრალოდ მონოპოლიური ვითარება თუ არის, აგერ ეს ანზაა დღეს. იმიტომ რომ ასეთი მეორე ანზის აშენება ბიზნეს პროექტის სახით ეს არის ძალიან რთული საქმე. შესაბამისად, ვინაიდან ეს ანზა ერთია, მას ამ ანზით სარგებლობს ბევრი ტელეკომპანია, რადიოსადგური, როგორც ვიცი, სატელეფონო ყველაფერი სისტემა, კომუნიკაცია. ამიტომ ამ თემაზე, როგორც მინიმუმ ამ ანზით ძირითად მოსარგებლეებს, ალბათ კეთილი უნდა ინებოს ეკონომიკის მინისტრს განებს, ხომ, თემას რაღაცებს. და აი იმასა და იმას შორის გართობებსა და რაღაცებს შორის იქნება მოიცალოს ცოტა შეხვედროდაც ყველას ერთად. აი ახსნა ეს ამბავი. გიშვებენ. და ეს ამისრაშიც კი ვერ იმას ხვდებით, ინფორმაციას ვერ ვიღებთ. მოხარებელი და თქვენი მეშვეობით ვერ ჩვენ ვართ მოხარებელი. ეხლა ყველა მოქალაქეს ვერ შეკრებს გავიგე. მაგრამ რა უნდა იმ რამოდენიმე ტელეარხის, რამოდენიმე რადიო სადგურის, სულ ჯამში ეს ხო არის ალბათ 60-მდე სუბიექტი სულ ჯამში. ტელევიზია და რადიო მეტი არ არის. თქვენ მოგიწვიოთ და აგიხსნათ იქნებ არაფერია საპანიკო. აი, ბატონო დავით, ისეთ საეჭვო გვერდზე იყო განფენილი, თან ახლა თავის ოფიციალურ საიტებზე ყველა ობიექტის სურათებს ჩამოგიდებენ. არაფერი არ იყო. ანზას რო იყიდება, ამასაც არ წერენ. აი, მას მაშინ უნდა გადავწოთ. ახლა რაც შეხვდეთ თქვენს კითხვას, ნუ საწუხაროდ უნდა გაგიცნოთ იმედ, იმიტომ რომ ლიცენზიის პირობებში ჩადებული ეს ფრაზა არაფერს არ ნიშნავს. ავტომატურად ძალას არ კარგავს, მაგრამ თუ შეიქმნა ეს ვითარება, რომ ეხლა ის ანზა ჩემია, ვთქვათ, და მე აღარ მინდა რომ თქვენ მოგემსახუროთ, ან გიწესებთ, რა თქმა უნდა, პირდაპირ ვერ გეტყვით, რომ არ მინდა, გიწესებთ მომსახურების ისეთ ფასს, ან გთავაზობთ მომსახურების ისეთ პირობას,
Tu kargat gidze gart, tu keni gadam tsemi, ekhla chota spaganda gidgavda, veraba paratebs, aravin arizleva, arafes. Me gikmis iset pirobebs, da tken ekhla ra ra midikhart maregulrebelshi, kho? Ro ai isini aset pirobebs. Ai rogo sabashudarze tsavidle da sav, tsheri ara. Maregulrebel rasizavs. Zalien mate, a ukatsravat ki batono vaukveb litsenziashi amtsinadadebas. Agar akhart valdebuli, batono gautro egan. Tu tsasarazia chamokide tkeni gadam tsemi, getqvit da morcheva magit qolaperi. Anu ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხარეს, მართველი მარეგულირებელი ორგანოების მხარეს, რა თქმა უნდა, არის გაცილებით მეტი ბერკეტი. ბერკეტებია. და თავიანთი შეასრულა. ამიტომ ამ თემაზე ხო სხვა შორის ესეთი რაღაცეები, მაგვარანცხობები აგვისტოში შეატვაგონდებათ ხოლმე. ო, ზერზას სამხრეთში. რა თქმა უნდა, იულის აგვისტოში რაღაც ასეთი ამბები. ეგეც თემაა. ეს დამაეჭმებელია 12 დღიანი ისა გამოცხადებული 12 დღეში ვინ შეისავლის აი ბიზნეს გეგმას ვინ დაამუშავებს შეუძლებელია მაგრამ ამ თემაზე ჩვენც რაც შეგვიძლია პოპარტიზა ახლა ტენდერი ბატონო დავით მუშაობთ რა თვალსაზრისით რომ იგივე საერთაშორისო ორგანიზაციები მაგალითად პალიტრას რეალურად დაუდგნენ გვერდზე ჯერ არ არის ბოლოში გასული ეგ თემა სხვა შორის მაგრამ მაინც გვინდა ეს ყველაფერი იციან, მაგრამ გვინდა კარგად აუხსნათ. ამიტომ დრო შეამცირეთ, ჩვენ წინაკვირის ბოლოს გავიგეთ ეს ამბავი. გასაიდუმლოებული იყო ეს ამბავი, ანზა საერთოდ არ ეწერა იქ აი იმაში საიძზე სადაც იყო გამოფენილი. მე აი ეს მაინტერესებდა და მალობა მინდა გითხრათ, თუნდაც მაშინდელი კონსულტაციისადაც ძალიან ბევრი და სასარგებლო იმ კანონის სწორედ თქვენი ჩევით, ჩვენ შევიტანე და מחარებს რო ხალხს ადერდებს ეს და უნდა ადერდებდეს ეს მარტო კავკასია ჩვენ საყაბელოთი გავალთ ბოლო-ბოლო მაგრამ მათი უფლებები ირღვევა აი საზოგადოების უფლება ირღვევა რომ მიიღონ ინფორმაცია ანზიდან და არავინ არ ასაჩივრებს იმ ანზაზე ხვდებით ნაციონალური არხები არიან გადმოფენილები და ჩვენ მართლა ვაპროტესტებთ აშკარად კორუფციული შეთანხმება ვიღაცასთან ამბობ აგერ უკვე მეხუთე დღე არის არის საუბარი რომ ბილაინის ხალხი აიღებს ეხლა შეიძლება შეცვალონ და ბილაინის რომელიღაც შვილი შვილს აყიდინონ თუ შვილობილს ხუთი რაღაცები ხდება რა ვიცი და ნავი ჩვენ კი გავაპროტესტებთ შედეგი რა იქნება შევხედავთ ნახოთ რა იქნება მე მადლობა მინდა გითხრათ გულწრფელად გემნებით გამეხარდა თქვენ იყავით კიდევ ერთხელ გიფიქსირებთ აი ყოველი ესეთი პოლიტიკური რვიანის განცხადებების აწუხებსიანის მაგრამ ვაგზელებთ საქმეს პოლიტიკური რვიანი არის მაინც ეს მადლობა მინდა გითხრათ დავით უსფაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი